Manipulireba xteba ekhla da sashinel bavshta kodeks miigebs vale sakartvelo am parlamentis tsralobit sashinel bavshta kodeks sadats tavda kira qvelaperi daqenebuli chveni identoba chveni eronuli paseulobebi chveni istoria chveni gmirebis tavdadebuli brzola qvelaperi ari tavda kira daqenebuli Дагад бавшების გადაგვარების გზაზე გინდა თქვენ დააყენოთ ქვეყანა. არ გამოგივათ ეს ამბავი. გამოერთო მიკროფონი ჩაურთეთ. დემოკრატიული მაგივრად, ეროვნულ დემოკრატიული. აბარა პრეტენზია გაქვთ ერთი. გამოჩენილო ლიბერალებო, მითხარით? რა არის ეს რა გამრუდებული აზროვნების ესე იგი დეპუტატები ყავს ქვეყანას რა გჭირთ ხახდო რა რა დაგემართათ რა ფეტიშიზმია გაბატონებული ევროპის მიმართ ფეტიშიზმით უნდა ვიცხოვროთ და ვიმოღვაწეო ჩვენ თუ საღიაზროვნები და ჩვენი ეროვნული ტრადიციებიდან და ჩვენი ისტორიიდან რამდენი ხანი გავაგზავნოთ პროცედურაზე დისკუსია